მე ვარ ლევან გვაზავა, 33 წლის, თბილისიდან. ცხოვრებაში ბევრ რამეს ვაკეთებ. მსახიობი ვარ, რადიოში ვმუშაობ, ღერი. ჰყავს ერთადერთი შვილი, ნუცა, რომელიც ყველას მირჩევნია. მე და ნუცა ვცდილობთ მაქსიმალურად ერთად ვიყოთ. დამყვება სამსახურში უყურებ სპექტაკლებს, დამყვება რადიოში, როდესაც ეთერში ვარ. როცა ის ფაქტორში მოვედი, მარტო არ გამომიშვა და რა თქმა უნდა აქაც გამომყვა საგულშემატკივრო. მოგეწონა როგორც იმღერა მამამ? მე მგონი ჩვენს დღეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ძალიან მინდა რომ ნუცამ თავისი მამით ამაყოს. In my heart, burden be. You raise me up, but I can stand a mountain. You raise me up to walk on stormy seas. When I am strong, I'm on your shoulders. More than I can be. You raise me up, but I can scale the mountain. You raise me up to walk on stormy seas. When I am strong, I am on your shoulders. You raise me up to more than I can be. მე ძალიან მომწონს ლევანი, მომწონს მისი ხმის ტემბრი, ძალიან, ძალიან მუსიკალურია. მიუხედავად იმისა, რომ მე არ ვიღებ გადაწყვეტილებას, მე ვფიქრობ, რომ შენ არის soul და pop მომღერალი და ესეთი პროფესიონალი აუცილებლად მეყოლებოდა ჩემ გუნდში. ლევანი არის თავიდან ბოლომდე გამართული მომღერალი, პროფესიონალი მომღერალი. თუ ეს show არის მომღერლების კონკურსი, ეს არის ლევანის show მაშინ და მეც ვერაფერს ვერ დავამატე. მე მგონი გიორგის არ ყავს შენაირი. მომღერალი. მე სხვანაირები ყავს. სხვანაირები ყავს, კი გეთახმები ბევრი, მაგრამ ესე კი მერე რა. ლევანაირი არ ყავს. კონკურენციას ეს ორიც კი წევერ. ჩვენ წევარ, ბატონო. აი, მანდ გიორგი, გიორგის რო გადახედა, მაგიტო გავახსენე რომ მარტო დღევანდელი დღით არ შემოიფარგა. ნებისმიერ შემთხვევაში მე ამ კონკურენციის არ მეშინია და ორი სკამი მითუმეტეს თავისუფალია ასეთ არ შეიძლება. არავის არაფრის არ ეშინია. არის კეჩინის კეჩინის გარეშე დავსვამდი მას ერთ-ერთ სკამს. ნუ დახოთოთ ერთმანეთს ყველაფერი წინ არის გიორგი ჯერ. ეხლა კი თამთა გადაწყვეტილების დროა და შენ უნდა გითხრა. ლევანი რჩება პროექტში თუ მიდის? გოგოები მიღიმიანი კიდან. არა, მე ლევანის ვერ გაუშვებ, დაჭექილე ვარ. ლევან გილოცავ.